Şoadrăm şuidăbise. Vitrii Sakartvelos are formaluri mărtuali da masă usitqo damorchilebuli kartuli martvsajuleba dros maksimalura tselaps da bolo instantsiis sasamartlo murigi dakvetili ganachenis gamotsxadebas archkarobs. Saertashariso gamokhmaurebebi da shepasebebi isev kategoriulia mtavari arxis damputzneblis patimrobaze. Nika Gvaramias logikas atsdenili da samartals gatsdenili brali isev saptxet rcheba kveqnis evrointegratsiis momavlistvis. Ashkara politikuri nishnit dapatimrebuli media menedjeri, romelits tsixeshi მხოლოდ იმიტომ გამოამწყდია ოლიგარქმა და მისმა გუნდმა, რომ ნაკლები დისკომფორტი შეექმნა მათთვის. Ხელი არ შეეშალა მათი დამანგრეველი ქვეყნისთვის საზიანო პოლიტიკური პროცესების წარმართვაში აქტუალობას ისევ არ კარგავს. Ამ დრომდე გამოცემული ყველა რეკომენდაცია, რეზოლუცია თუ საერთაშორისო თანამეგობრობის მაღალი ტრიბუნიდან გაკეთებული განცხადებები ცალსახად და პირდაპირ მიანიშნებს, რომ საქართველოს ყავს პოლიტიკური პატიმარი, რომლის სახელიც და გვარიც ნიკა გვარამია ხაზგასმითაა ჩაწერილი და უფრო მეტიც. Თავისუფალი მედიის ერთ-ერთი განსაკუთრებული ფიგურანტის გათავისუფლებაც ერთ-ერთი სავალდებულო და შესაძრულებელი პირობა იმ 12 პუნქტიანი გეგმის, რომელმაც ვიზირება უნდა მისცეს ჩვენს ქვეყანას გახდეს ევროპის ოჯახის წევრი. Ყველა მინუს ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, მის უკან მდგომი წარსულში, ეგრეთ წოდებული ქველმოქმედისა და აწ უკვე მეოცნებეებისთვის არანაკლებ ეგრეთ წოდებული ექვთიმე თაყაიშვილად მონათლული ბიძინა ივანიშვილის გარდა. Ყველა ხვდება, რომ ნიკა გვარამეას საბრალდებო საქმე სტრასბურგში გადანაცვლების შემდეგ ქვეყანას ყველაზე მძიმე შედეგით მოუბრუნდება და ისედაც ყოველდღიურად დაზიანებულ საერთაშორისო რეპუტაციას კიდევ უფრო გაანადგურებს. Თუმცა საქართველოს ევროინტეგრაცია ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების ეროვნულ პრაგმატულ ინტერესში არ შედის და ქართული ოცნება გააზრებულად სრული პოლიტიკური იზოლაციის გზას ადგას. Და რადგან ოლიგარქი და მისი რაზმი გვართმევს ევროპულ მომავალს, მთავარ ღირებულებებს და დემოკრატიის სასურველ მოდელს უბრალოდ გვაკარგვინებს, მოქმედების დრო დგება. შესაბამისად იწყება ახალი პროცესი, რომელსაც ნიკა გვარამეას თავისუფლების მოძრაობა ქვია. Simboluri სახელწოდებით და სიმბოლური შემადგენლობით. Რასაც როდის კლუბის წევრები, მედიის წარმომადგენლებთან და ყველა მსურველთან ერთად იწყებენ მოქმედებას. Თავარი იდეით, ნიკა გვარამეასთვის ციხის კარი გაიღოს. Ეს დღის სტუმარია მედია მამისეიშვილი. Საუბრობთ თავისუფლების ხარისხზე, რის გამოც ნიკა ციხეში გაუშვეს და ნიკას მეგობრების ბრძოლის ხარისხზე. დაიხსნან ის ციხიდან. Nika Gvaramias patimroba gushin zustad 9 tve gavida mozraoba romelits gushin zalyan simbolut dros dapudzunda da akhali protsesi romelsats kvia Nika Gvaramias tavisupleba es aris saqisi da chven unda velodot koordinatsias sainformatsio kampanias shekhvedrebs strategiul partnerebtan da matchoris shekhvedras sakartvelos prezidenttan zalyan saintereso ideebi akt Nikas megobrebs da momovali gvichvenebs tu rogor ganvitardeba protsesebi erti ram aris zalyan ashkara tavari arkhis dampudzneblis patimroba aris pirdapir mimuli საქართველოს ევროპულ მომავალთან და საქართველოს ხელისუფლება ძალიან მიზანმიმართულად ანგრევს ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს დღეს ამ საკითხზე. Გვექნება საუბარი გადაცემაში და დღის სტუმარს ვიწყებთ ლევან ბერძენიშვილთან ინტერვიუთი, რომელიც უკვე ხაზზეა, ის გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ლევან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Გუშინ, როგორც მე უკვე აღნიშნე, შესრულდა 9 თვე ნიკას პატიმრობიდან და პრინციპში 9 თვე არ არის მცირე დრო ციხეში. თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი, ვინც ნიკას საჯაროდ უთხრა დაპატიმრებამდე ერთი დღით ადრე, რომ ნიკას პატიმრობა ვერაფერ შეცვლიდა, რომ ეს სასჯელი თუ ასეთი დადგებოდა, ნიკასთვის არ იქნებოდა საშიში. Ძალიან საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ დღევანდელი გადმოსახედიდან, როგორც ყოფილი პოლიტპატიმარი იმ მდგომარეობაზე, რომელშიც არის ქართული ოცნება ნიკას პატიმრობით და რა თქმა უნდა ნიკას განწყობაზე და შემართებაზე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. Ну, первый солиса онда гитхат, რომ 9 თვე, ასეთ 9 უსამართლო თვე, იმიტომ რომ ერთი წუთითაც კი შეუძლებელია და წარმოუდგენელია ნიკა გვარამეას პატიმრობა. საქმე ის გახლავთ, რომ ნიკა გვარამეას დანაშაული არ ჩაუდენია, ეს იცის ყველა. ეს იცოდა მოსამართლემ, რომელიც უშიდა, ეს იცის ქართულმა ოცნებამ, ეს იცის აბსოლუტურად ყველამ. ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა. თქვენ ძანეთ ჩემს პატიმრობაზე, მე ფორმალურად აუცილებლად დავარღვია საბჭო კავშირის კანონი, რომელიც ამბობდა, რომ არანაირი პარტიის შექმნა იატაკქვეშეთში არ შეიძლება და ასე შემდეგ. იყო ასეთი კანონი და ის კანონი მე ნამდვილად დავარღვია და არანაირი პრეტენზია თვითონ კანონთან არ ჰქონდა, თვითონ უბრალოდ ასეთი კანონი არ უნდა არსებულდეს, რომელიც პარტიის შექმნას აკრძალავს ან მედიის შექმნას ან მედიას მუშაობას. მაგრამ ამათ ესეთი კანონი არა, ამათ ვერ იპოვეს ვერაფერი, აბსოლუტურად გამკა თითიდან გამოწოვილი არის თვითონ. მე ვერ ვნახე ვერ არის.
vins da dastura ro gvaramian chaidina danashao bolo da bolas mosamartlem titon aghiara ro nika gvaramia sheezlo es danashauli ar chaidina ese ro mokseuliqo ar ikneboda da ise ro moitsa aris faktobrivat qela mtvarul danashaulva რაც თავარია საერთაშორისო თანამეგობრობამ ვითხოვა, იგი არის ინდისის პატიმარი, რომელიც ექვემდებარება დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. Ის ამბავი, რომ გვარამიას გატეხენ რამეს უზამე, არა გვარამია შევიდა ზია, იქიდან უფრო ძლიერი გამოვა, ამაში კი არ არის საქმე, აქ პერსონალური საკითხი კი არ არის. Ეს არის საკითხი ქვეყანა რას აკეთებს. Ai mă mai interesează, stau și văd că e să catul iot sneba, că da, în text, pare mie și da, e bine, mai mult, ho, ca ta, mu, ce vede, ho, ca mu, crede. Mat, scurat, mi a cinirat, pare mie si se și nu. Mat, rigep și la juriste, bi aradian, derer, perian, ce da, ki tu ari ți-a întura, și un ibrat, ți la peri, absolut, la tu la mi-ți sunt, dar așa o lot ca scațit, mat, e gonat, tu pare mie si se și ceași numai automatul, dar ca tișau, da, towers, ეს ასე არ მოხდა, მე მინდა ყველას, ვინც მუშაობთ ტავერში, გითხრათ, რომ თქვენ ხართ ჩვენი დროის გმირები, იმიტომ რომ ვიცით, რომ უმძიმეს და ურთულეს ფინანსურ და სხვანაირ ვითარებაში გიწევთ მუშაობა, მაგრამ თქვენ მუშაობა არის პირდაპირი ნიშანი იმისა, რომ უაზრობას ჩადიან ისინი, ვინც ამას აკეთებენ. ამიტომ ძალიან სერიოზულად მიესწამები ორგანიზაციას, რომელიც გუშინ ჩამოყალიბდა. Არ ვიცი ახლა ფორმალურად როგორაა საჭირო, მაგრამ ჩამთვალეთ ასე ვთქვათ, შემატრიოდან და წევრად. Რა შეეხება ნიკა გვარამიას, ეს ჩვენი სიხარული იქნება მისი გათავისუფლება. Რა თქმა უნდა, მასაც გაუხარდება ოჯახთან სამსახურში დაბრუნება, მაგრამ ნიკა გვარამია ხო ახლა დროს არ კარგავს, ხო ის თავის თავზე მუშაობს, იზრდება. Გამოვა კიდე უფრო ძლიერი იქნება. Da, ratom azilierebs, khelisuflebla tavis eter tavar mozinagdeges, me kargat armesmis. Ar minda vtkva ro rame problema aqt angarishi da analizshi. Ar minda ase vtkva da ase vipikro. Me vpikro pro do boghmisgan khteba es qolapeli da es qolapeli mondinareos erti katsi da erti katsi gadaegoba sakutar qveqanas agushobs evropashi. Da sakmarise akhla mas eqopa sak დიდი დრო დაეთმო ამ კაცს ამ აქტივობისთვის. ახლა გაგვაფრთხილეს, რომ ასე არ იქნება. ნიკა გვარამიას გათავისუფლების გარეშე არაფერი არ იქნება. რატომ ვართ ასე ჩაჯინებული ამ საკითხს? რატო გვინდა, რომ ეს ციხეში იყოს მაინდამაინც, ვისაც უნდა? რა გონიათ ახლა, რამე დივიდენდი მოვა, აქი რამეს ვაჩუქებენ თუ როგორ გაბედა? Dar როგორ გააკრიტიკა და და სხვები ვერ უნდა ბედავდნენ და მაგალითი უნდა იყოს თუ არა მე არ მესმის ბარამიას დაპატიმრების აზრი რა იყო რუსთავი ორის წარმევის აზრი იმათ ეგონათ რომ ესმოდა წაიღეს ახლა ეს ტელევიზია არის თავის ადგილას გინ ყოფილა გინდარას მსგავსად არაფერს არ განსაკუთრებით ალბათ არც აშავებს არც აკეთებს მაგრამ შეიქმნა მთავარი ამიტომ ყველაფერი ესე მარტივად არ არის როგორც ვიღაცა წარმოუდგენია. საქართველოში ჯერჯერობით კიდე რაღაცა სიო იმის თავისუფლების სიო არის ხალი და კარი არა მაგრამ რაღაცა მაინც დაქრისდა ახლა იმის წარმოუდგენია რომ სტერილურად ბიზნესისტური აზროვნება დამკვიდრდება ქვეყანაში ეს წარმოუდგენელია იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ოდნავ მაინც სინდისთან რაიმე შეხება აქვს, გეტყვით, რომ ასეთი ტიპის პატიმრობა დამაზიანებელი არის საზოგადოებისთვის, არა მარტო ქვეყნის პერსპექტივისთვის, თვითონ ქვეყნის ცხოვრებისთვის. როდესაც ხარ მოქალაქე ხმაგად მიწეული ქართული ოცნებისთვის, რომელიც გეუბნება, რომ მოდი, კი არ გადართო იქა, უბრალოდ საერთოდ იყოს ის ტელევიზია. მოდი მენეჯერებს დაგიჭერ, მოდი ფინანსებს გაუჭირავ, მოდი კანონს აგენტად გამოაცხადებ და მერე თქვენ გადაცემას დაიწყებთ ასე: გამარჯობა, ჩვენ ვართ აგენტი ტელევიზია და მე აგენტი დეა დელაპარაკებით. Და მეც უნდა გითხრათ, რომ გამარჯობა, დეა, მეც აგენტი ვარ და არჩევ. Ასე თქვა. Თუმცა საბედნიეროდ ჩვენ ბატონო ლევან ვიქნებით უცხოური ამერიკული და დასავლური გავლენის აგენტები და ეს გაცილებით უკეთესია ვიდრე ქართული ოცნება რა მდგომარეობაშიც არის, რომ არიან რუსული გავლენის აგენტები და აი თქვენ ახსენეთ ბატონო ლევან მიზანი ნიკას დაპატიმრების. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Რა იყო მიზანი? ის რომ მთავარი არხი გაეჩუმებინათ და ჩვენ დახურვამდე მივსულიყავით ქვეყნისთვის ევროინტეგრაციის პროცესში ხელშეშლა თუ
ხლაი ნიკას ინტელექტუალური რესურსი, იმიტომ რომ წინა დაპატიმრების დროს მაგალითად პროკურატურამ დასაბუთებაში დაწერა რომ ნიკას ინტელექტუალური რესურსი არის ძალიან მნიშვნელოვანი საფრთხე მათთვის. La tcomandă, nici adam, tavari, saptheia, magram, unda i codnen do, arar se bos, ana, normaluri, metnacle, brat, normaluri, tada se opoziția rada, canscoi cu jazile arismis, ale zarmul genelia, clomatle, boluda, boluda, raunda, tro, imediat, pala, acuzda, adi, dosta, arar se, mașin, virtualul, realul, bașit, solon, pe le din instrumanci, cum ai spus, ce ai cați mai bună, da, Putin îți face un cereal nu știu. Zalian sudi azviab, ce ai spus anas, zalian sudi azviab. Mi-a arvici, a fost logorialist, dar în aeria opoziția, mă gândesc, ce ai spus, da, cu arun, is tendenția, cum ai spus, a fost și în euro, opoziție, critica midis, i se va opoziție, uri, mahridan, da, ada, sa ce doi este tweet cu bema. Opoziția, ta visac mesca, a câte trebuie să ca să te vedi, cneva. Uilia, sahlado, și levai, ma se arăta ca uza hoda, amit zala moe matos. Tu ca om hneve, tetmane, stori, ahla, etmane, ti zginevi, ara peri argamova. Carți mune, tme, ara peri, argi, ama se argamova. Samit, om, iar uzi, ahla, politico sebi, scaptrile, ba mi-ar și mizile, ma gra, mi se mida, tu ar, media mai sunt dai postrivat, argis, asetuat, etmane, tis. Ciun haos, sa ginebelis, ce am usat de vizită, მოსახსნელიც და გადასარჩევიც. Უარ ამოცანები სრულიად ნათელია. Ქართული ოცნება ისე უნდა ჩამოშორდეს ხელისუფლებას, რომ ოპოზიციაში რომ გადავა, იქაც იყოს სუსტი. Და იქნება სუსტი, იმიტომ რომ ეს ბიზნეს პარტია, ეს არ არის პარტია, ეს არ არის საქართველოს პარტია. Ამიტომ ბიზნეს მილიონებთან ერთად მათაც ასე თქვა ძალა აქტება. Მე პირდაპირ მინდა გითხრათ, იმ ხალხს, ესა ხალხი ამორჩეველი Domnul Mați, mă uiți mine, Irak, de copa. Vodru, n-a văzut, e ce trebuie, ima ze, tu aseti lideri hau, mati arce ulia. Mă ia hau, picropul, isinit, isetiv, ca dacă vare bule viarian, rugurit țaris, mati arce ulia, Irak, de copa, hice. Sa cartul și tu vin mi amaz gabe davda, ta, ugul și matki revda, ase fia, Moscos, მე არ მეგონა მართალი გითხრათ ამას მაშინ ვერ აკეთებდნენ როდესაც მოსკოვში დადიოდნენ და ჩირინოვსკებს ხვდებოდნენ მაშინაც კი ამბობდნენ რომ ქართველი პატრიოტები ვართო ჩვენ და ეს ლაპარაკი რუსეთი ომს იგებს და აგერ ირაკლი შემატკიდოს ეს ლაპარაკი საქართველოსთვის დამანგრებელია ყველა ამომრჩეველი პასუხისგებელია ბოლოს და ბოლოს გაიგონეთ რას ამბობს კაცი და ზურგი შეაქციეთ ახლა ხო ხედავთ ანუ რომ მტერია სადაძებთ აგენტებს ხალხო ამერიკის შეერთებულ შტატებში ეძებთ აგენტებს აგერ საქართველოში თხავთ პარტიის ხელმძღვანელია და რას ბოდავს კარგად მოისმინეთ იმიტომ რომ თქვენ გეხება ჩვენ ახლა ფიქრობთ რომ თქვენი სიტყვები თქვა მან თქვენც ასე ფიქრობთ და თუ თქვენ ასე ფიქრობთ Tu ar ginda, te scoatana. Aga, gasavla, vizina Ivanișului, zadit, batonul, zvoieci, tkven zadit. Șven nu gaborit, tkven zabzand, tkven armopțot, te scoatana, tkven armopțot, iskalhi, vin sunt la inas, nu șemat kilo. Tkven amokșalet, im ormozda, șvidi, tkveni, si da, domen si kribeba. Irveli, violino unda opili kavit, makșe krebebze, tkven, tkven vart, tu zetis agresii sotni, tkven i teritorie bia, ta polovoli, da, tkven gvemu kreba, zreda ganda, tkven arda unde kit, verdit, tkven i sahelita, țara, ma tavi sahelita, zis, ucraina, teni, europi sa. Mă ciudis, ori atas vrea să-mi sa cartonul sa helita, zis, da, atas, ras, uzda, etis, zis, uzda, pirebuli, pe atunci sa helita, zis, Ასე რომ ამ შემთხვევაში ყველა კარგად უნდა გვესმოდეს რომ ირაკლი კობახიძის მხარდაჭერა არის პუტინის მხარდაჭერა და საქართველოსთვის ზურგის შექცევა. Აგენტურაზე კანონის მიღებით საქართველოს უბრალოდ გააფორმებს საქართველოს ხელისუფლებას გააფორმებს რომ ისინი დასავლეთს განიხილავენ როგორც მეტრულ ძალას. Tunca im șem hrășit, tu am canon smire, ben patonul levanda, ira caristkoni prognozira, cu elogam uchad debit, uchori gavleni s-agent, epate, sikneba,
Ertgvari aghiareba ki imat choris kartuli otsnebisgan rom chveni avtoriteti aris sakmaod mzlavri da es aris motive sitqvebs motive ganzkhadebs rom daveqnot ai tkven akhsenet zalyan bevjer rusuli gavlenis khelisukleba kartuli otsneba romosats politikuri kompasi aks rusetisken gasorebuli da sabednierod amaze qvela tankhdeba da ara mkholot sakartveloshi ai me mainteresebs tkveni azrit ratom chamoqalibda es politika romelits ukve aris zalyan ashkara imitom rom kartuli otsnebis mentaluri archevania da uakhlobdes rusets da ruseti gaikha Dos mokavshiret tu ara formalur martvels Bidzina Ivanishvilis sakhit ara aks sva gza garda imisa rom sakutari khoneba daazghvios rusetan alyansit da is aris izulebiti archevan Itsit ra me imis tkma Samtsukhalo teknikuri kharvezia rogoz chans gamostsorda da yartis metvadonoleva Me angonia ro es principuli khalkhi ipos da principulat ipos prorusuli Tu ce dăsăvleti mătet cu darom trăsă că te putem vorba pe istoria da argia da cum fars gicia, ik ne bude dăsăvleti smocrevi, ca egal ik ne bude problema. Mat gemone bași chiar are problema. Problema are do dăsăvlet ma mati antidemocratiuli. Heli suplă da critica, da mat moțiia antidemocratiuli. Se va ito scoana erat veri de ciunea heli suplă. Heli suplă bișena ciunea bismiznit, mat samșobos alatis za aircies, da aircies za busetiste. Ubralot, unda tru și în arciunon heli suplă. Și le bă, proșor sa ca vidin, și le bă, bavșo bidan medies piesa picra le arcondat, magna, are argau sa masă, ubro gau si masă, Heli supleba, sverin ma, ciuneben democratiu lipsi. Tu i kneba televizia, tu este televizia i kneba zlieri, da tu i zgarni tigers, ase twitare bași, mușa oba, arșe uzlia. Așa ți-ar noi gine, tu în America și ați avut state și democrat ma prezident ma rot pasu, medie, naționale, foxis mușa obit, cu ma copiloar, am Respublica mea rot pasul, dar tișet CNN. Am da vici rot, ma gata, terneravici, am verskiț armomit genia, romelime, kvekana, ruseti scarda, da belorusi scarda, i se ixeode, se rupă cahla ixeode, sa ca tot să-i ciclă. Cerge robit, mat, polom de zarab, ca de tebuli, de rab, ca de tebuli, cerge robit, mai în sismis, asetul, ca în soiul azli, Istoriul acela se promține în momente și cine bia, maciarașvili stipis adamianeti. Anu, absoluturi cu principopa. Absoluturi. Da, ambos aset, da demagogia. Așa, la fel, da, ambos. E, s-o ca nu ne-o, americii n-a gata mulțet. Ca s-o, americii s-a zvit, tu ga interesat. Rahat, vel, ca nu zic, vel, apare că romeni s-o poela mițit, rata mi poșe, mă rebuli, ro, nu te-ai ricau, da, ca s-o priobas, Adolf Hitler is sahit. Amas tu ahla Bideni, Hitleri, Gonia, Miarvici, Iknep, Mividne, Makam, Decida, Pevrami, Svatsvan, Magna. Tu Americi sa azriga interese. Departamenti, ahla, Amsutas, Mokmet, Departament, Asas, Gevneva, Isai, Gitreda, Tminși, Șeușvit, Halfo. Maciarașvit, da sa cupavi pe canal, Avașenet, Cuen, Ta martla, serios, luat, am halfma, Maciarașvit, Mada, Sobarsu, Zagma, unde gadați cu toți, Sakartulos, Bedi. Hade, Ismail, Sahtevoda, Roe, Rekle, Mai sunt scuete, ca să vă lăsați, da, mă obțin de să-i spui tot. Pizina Ivani și uite, bit ca să-i spui, da, mă obțin, am pus aici. Tu mă ani la paracos, asta la paracos, sau în paicăps. Sau să mă arți spui nu, ca să tavi, greci, rebam, s-o pliu și imi tot, halațați, ci de bă, vigați, să prângeți, tu vigați, colaboraționalism, scând, mă uțo, da. Arșa licații, Am să pun republicație, bă, pe temi, da, vigați, am avut, dacă să și să mă schi de ușor, mă strâng acum. Îm dena tidi autorități e coda. Dacă urșii le bașu am îmi trebuie, ne să mă chiar scolani, pentru că trebuie bine da, ne xup mă te chiar scolani, muazlub ne bine, cu asta lungi cu adă, nu se tiske să mi cum da. Ta, ai es care ți le bine, tu i-am dragat să, da, îmi sunt așgamu, parlamentii stau jumătate. Numele țara de sim partia și numele sam am asit tot de bisnis, cuan, cu i-am urat bisnis, ta visi cuvit. Sit,
ეს ხო განათლებული კაცია და გერმანულ დიპლომი ხო აქვს არა და რას ახმარს ამ განათლებას რას ახმარს სულ მასწენდება აკაკი წერეთლის ნათქვამი თავის ნათესავზე რომ იმანო ბევრი უცხო ენა იცის რომ ვიღაც ამთქვა და მე ყველა ენაზე აუხსნის ყველას რომ სულელიაო აკაკის ნათქვამი იყო ხო ვიცით რომ განათლება მიღებული ხალხია მაგრამ გერმანიაში განათლება შეკაიკაცო იმისთვის მიიღე რომ გერმანიის დაფინანსებული ორგანიზაცია აგენტად გამოაცხადო მართლა სერიოზულა ეს გასავლეს გერმანიის უნივერსიტეტში ან კობახიძე რომელმაც ააშენა ოჯახი USAID-ის თანხებით იმიტომ კარგად ცოტა მე ქონდა ფიქრობდა რომ შემთხვევაში იმაზე მეტი ქონდა ახლა როაც და დუსელდორფის მაგისტრის ხარისხი ქონდა როგორც თავად იმეორებს. ხო და როგორ ახლა ჩვენ სერიოზულად მართლა თვითონ თავისთავად აგენტად არიქვავს? აი მე მაგალითად არ ვიცი ახლა წარსულის ამბები ანგარიშება თუ არა. ამ წუთას მე უცხოეთიდან პრინციპში ავიღებ თანხას, მაგრამ ხო შეიძლება, ნუ 20%-ზე მეც ნამდვილად არ ვიგებ. ხო და ხო შეიძლება, ხომ შეიძლება ასე თქვა, გამიხსენონ წარსული, როდესაც 100%-ით, 20 კი არა, 100%-ით გრანტებზე ვიყავი დამოკიდებული, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციას ხელმძღვანელობდი, ეს მთელი 20-წლიანი პერიოდია ცხოვრებაში. და მე და სერიოზულად უნდა თუ მართლა ვერ გამოვიდებ ასეთ ლექცია უნდა დავისვა ასე. გამარჯობა ბატონო სტუდენტებო, მე ვარ ამერიკის აგენტი ლევანი. Nu, kide kargi ro Amerikis mantsu. Tvat ruseti. ხო, ეგენტობის აღიარებას და სხვათა შორის ბატონო ლევან ძალიან ნიშანდობლივია, როდის შემდგომ გაცხარდა ძალიან ქართული ოცნება და ხალხის ძალა, რომელსაც არ გამოვყოფ ხოლმე, რადგან ეს იგივე ხელისუფლება, რომელიც ასაზრდოებს და ავსებს ერთმანეთს. როდესაც მიიღეს რეზოლუცია ორი დღის წინ, სადაც საუბარია მიხელ სააკაშვილის გადარჩენის გათავისუფლების აუცილებლობაზე და ბიძინა ივანიშვილს დაუწესდეს პერსონალური სანქციები. ამის შემდგომ გამოვიდნენ ქართული ოცნების ლიდერები და თქვეს, რომ ამ ევროპარლამენტარებმა ევროპულ იდეას უღალატეს. და სხვათა შორის თქვენ ახსენეთ ჩარლვა პაპუაშვილი, ერთ-ერთი ასეთი კომენტარის ავტორი სწორედ ის იყო. მოკლედ, როგორც ჩანს, ევროპულ იდეას განასახიერებენ ჩარლვა პაპუაშვილი, არჩილ თალაკვაძე, ირაკლი კობახიძე და ასე შემდეგ. იცით რა მაინტერესებს, როდესაც ასეთ ორკესტრირებულ შეტევას ვხედავთ? ანუ ფორმალურად ევროპული კურსის შენარჩუნება რაში სჭირდება ქართულ ოცნებას? რატომ ევროპა თუ ის არის ევროპული იდეისგან დაცლილი? მაშინ რატომ ამბობენ ამას, რომ მათი არჩევანი არის ევროპული გზა? რომ ეს არის საქართველოს კონსტიტუციის ჩანაწერი და იმიტომ რომ ამ ქვეყანას გამოცხადებული ფორმულად ოფიცი იცით ადრე რომ ითქვა რომ მოდი ეჭავ და მაშინ პარლამენტში მეყავი და იმასაც ამბობდა რაში კიდევ ეს ხო ისედაც ნათე თურმე რასა თურმე ამაზე უკვე ჭერნული ვერებიქნია რომ ჭავ წეშო ევროპა ჩვენი გზად ადრე ამბობდნენ რომ EPP არის ცუდი პარტია, იმიტომ რომ იგივე პარტია რაც არის ასე თქვა სააკაშვილი. და გასაგებია EPP ცუდია, გავიგეთ ეს ადრე. ახლა გაითქვა რომ მთელი ევროპა ყოფილა ცუდი. იმიტომ რომ იმ პარტიამაც კი რომლის წევრა თავის თავს ის ქართულ მოოცნება, იმანაც კი მოთხოვა მიხეილ სააკაშვილზე გადაწყვეტილების, სწორი გადაწყვეტილების მიღება. იმანაც კი ამოიღო ამაზე ხმა. რაც შეეხება ნიკა გვარამიას გათავისუფლებას, ამას ითხოვს უკვე ყველა აბსოლუტური და გაირკვა, რომ ახლა უნდა ვაგინოთ არა ევროკავშირის ზოგიერთ პარტიას, თქვათ EPP-ს ან ALDE-ს ან რომელიმე სხვას, არამედ მთელ ევროპას. ახლა გაირკვა, რომ 500 მილიონი კაცი სიგნალში ცხოვრობს და აი ჩვენ სინათლეში მცხოვრები სამი უნდა ვიყოთ თითქოს, მაგრამ მე მგონი უკვე მაგდენიც აღარ ვარ. იმიტომ გაგვირბის ხალხი ყოველ დღე, ყოველ დღე გაგვირბის ხალხი. ასეთ ქვეყანა აშენებული. და 19 წლის წინ ცუდად იყო საქმე, იმას ვიღებიან ასე ამ ზღაპრებს არიან აყოლი. სიტყვით იმის თქმა მინდა რომ ევროპაზე ფორმალურად მათ არ შეუძლიათ, იმიტომ ეს არ არის კონსტიტუციური, მაგრამ მე არ გამომიცხავ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებაც წამოიწყონ და ამოიღონ ჩანაწერი, რომელშიც ნათქვამია, რომ საქართველო მიუთმის ევროპას. სანამ ქართველი ხალხი მშვიდად უყურებს
ისეთ გამოსვლებს, რომელსაც ახლა ხედავთ, როცა იტყვება, რომ მთელი ევროპა მიკარავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები თურმე აგენტურას ბრძანის აქ და აი ერთში არ ვარ და ახლა ახალი ჩამოეს კიდევ არესი იქნება და ასე შემდეგ. როდესაც აი ეს ეგრეთ წოდებული ხალხის ძალა ხალხი წყვეტს რაღაცას, როდესაც ამ თამაშით გვეთამაშება ბიძინა ივანიშვილი ჭადრაკს თამაშობს, ოღონ თეთრებითაც და შავებითაც ჩვენ გვიტევს. წარმოიდგინეთ რა, ორივე მხარეს ცხედან თვითონ და უტევენ. მართალი გითხრათ, მაინდამაინც ბონიერული ეგ არ იყო ამ ხალხის ძალის შექმნა, არ იყო ბონიერული. მაგრამ თუ ვიღაცა წმინდანი ყავდათ პარტიაში და ასეთ ანტიევროპულ ლაპარაკს ვერ აიტანდათ, ამისთვის ყავდა ეს ხალხი ახლა უკვე პარლამენტში დარჩენილებიც, ანუ რომლებიც ხალხ ლაში არიან პაპუაშვილები და სხვებიც გამეთყველდნენ ზუსტად იმენით და ენითაც რომელიმე ყარელაშვილი მეთყველა. აი ბატონო ლევან, ძალიან საინტერესოა. ერთგვარ თან თქვენი პოზიციაც რო შევაჯამოთ, თქვენ ამბობთ რომ არ გამორიცხავთ კონსტიტუციაში შევიდეს ცვლილებები. აი თქვენი აზრით რა არის ის წითელი ხაზი, რასაც ვერ გადავა ქართული ოცნება, იმიტომ რომ ყველაფერი ხო ერთმანეთთან კავშირშია. ნიკო გვარამეა დააკავეს მისი როლის გამო მათ შორის პოლიტიკურ აქტივობებში, რომ მას შეეძლო განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების გაერთიანება. მთავარ არხზე დარტყმები გრძელდება. შემდეგ რიგშია პირველი ფორმულა, რომელიც ყავს მიზანში ხელისუფლებას ამოღებ და ნიკას დაკავების ერთ-ერთი მიზეზიც იყო ხო მისი აქტიურობა და ის როლი, რაც მას შეეძლო ამ წინააღმდეგობის მოძრაობაში შეეტანა. რა არის ის ზღვარი, რასაც ვეღარ გადავა ხელისუფლება? მე ვფიქრობ, რომ კონსტიტუციური ცვლილება რომ შეეძლოთ, წმინდა ტექნიკური თვალსაზრისით უკვე გააკეთებდნენ, მათ დაინახეს, რომ მისი ამომრჩეველი ყველაფერზე თანახმაა. ამიტომ კრიტიკა ძირითადად მათ არ უნდა ეხებოდეთ. მაგრამ ისინი იბრძვიან გადარჩენისთვის. გასაგებია, ცუდი ხერხით იბრძვიან, ძალიან ბინძური მეთოდებით, მაგრამ ეს სიახლე არ არის. თუ ვინმე წმინდანი ეგონა და ახლა დაინახეს, რომ რაღაცა იმას არ აკეთებენ, ეს მისი სინდისის და გონების ამბავია. არა, აქ პრობლემა არის ის, რომ ამომრჩეველი ამას ყველაფერს მშვიდად უყურებს და თუ დარწმუნდნენ ისინი არ დაკარგავენ თავის ამომრჩევლებს, მაშინ მან ნამდვილად შეესწებიან, რომ კონსტიტუციიდან ევროპული მისწრაფებები ამოიღონ. არც ნატო ჭირდებათ მათ, და არც ხო თქვა კალაძე და ასეთ ხალხი, ანუ ასეთ ევროპა არ გვინდა. და კი, მაგრამ არ შეიძლება ამას მოყვეს ლოგიკური დასკვნა, რომ ასეთი კალაძეც არ გვინდა. მე ყოველთვის არასოდეს არ მომწონდა, როდესაც მასთან ბრძოლა მიმდინარეობდა არასწორი ფორმით, რომ ეს ცუდი ფეხბურთელი იყო. ეგ შეგიძლიათ ყველაშვილზე თქვა, ეგ საშუალო იყო და ყველაზე არ იყო ცუდი ფეხბურთელი. მაგრამ ჯერ ერთი ცუდი მერია, მაგრამ ეგ არ არის თავი ამ შემთხვევაში. ეს არის კაცი, რომელსაც გონია, რომ მას უფლება აქვს, ვითომ ის არის ნიკო ლოც ბალათაშვილი, უფლება აქვს საქართველოზე ილაპარაკოს, რომ ასეთი ევროპა კახის არ უნდა. როგორ თუ არ უნდა, კაცო, გაიხადოს მაშინ ის რაცაცვია და მოწონს ბევრ მინმეს მაგის გამო, რომ კარგად იცნოს და ჩო ხახალუხი ჩაიცვას, ან წუღებიტი აროს და რა ასკვია ასეთი ევროპა, ვინ გეკითხება შენ ბოლოსდაბოლოს, როგორი ევროპა უნდა საქართველოს, კაცო, ამკა ხალხი ცხოვრობს, კითხეთ, ჩაატარეთ მაშინ რეფერენდუმი, თუ დარწმუნებული ხარ, თუ არ გვინდა ევროპა, თუ 80% ქართველი ამბობს გვინდა და შენ ერთი ვიღაცა დიგინდარა იმას აკონტროლებს, ამ თავის მოსახლე რაც რომელიც იმ სახლში მეგონი არ ნაყოფი არ არის ბოლხანებში, არ შეიძლება ეს ლაპარაკი. როგორ ითმეს ქართველი ხალხი, როგორ ითმეს ქართველი ხალხი, კაცო, უბრალო აზრს კვაცა და ამაზე ისე იგი არის მასობრივი შეტევა და კინო ეხება და ხალხი აქენდა ასე თქვა და ერთ ვალუტან სხვაჭოდეს ვინც გაუკეთა ეგ სამუშაო ადგილები ვინც შეკნა ძალიან ამაზე თურში ბურაში გველ და ევროპა ევა ასე თქვა საქციელმა საბჭოთა კავშირი გამახსენა და კი მაგრამ საბჭოთა კავშირის გასახსენებელი რა ჭირს დიდაქტიკო ბათიზე საბჭოთა კავშირში არა თვითონ იქ არ არის იქიდან გამოსულია სადმე თუ რა გახსენება უნდა მისი ლაპარაკი საბჭოთა ლაპარაკი არ არის
Dar am de acțenă să apropiată ca și nimănă, Europa în coar, mă cuat prezidentul, ESA, საბჭოთა კავშირი, საბჭოთა კავშირი აკეთებდა ასეთანო ვინმე ეხმეწებოდა რომ ვინმე არ მოკვდა ჰუმანიზმი გამოიჩინეთ რომ ასეთ ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირი. რაც უდია რომ მე ვიჯექი და არა ეგა კარგად ნახავდა ერთი რა იყო ეს საბჭოთა კავშირი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან. მადლობა რომ დრო დაგვითმეთ, მადლობა პასუხებისთვის. ლევან ბერძენიშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. Რა არის საბჭოთა კავშირი, რა არის ქართული ოცნების საქართველო. Ახლა საუბარს უკვე გავაგრძელებ ზურაბ ჭიაბერაშვილთან, რომელიც არის ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო ზურაბ, მნიშვნელოვანი მოვლენა ვნახეთ გუშინ, მნიშვნელოვანი მთავარი არხისთვის და ქვეყნისთვის, რადგან მუდმივად იმეორებენ პარტნიორები და არა მხოლოდ საქართველოში კეთდება განცხადებები, რომ ნიკა გვარამია სპატიმრობა კი საქართველოს ევროპულ მომავალს არის მიბმული, ეს ვინმეს მოსწონს თუ არა, ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერავინ გაურბის. Რა განაცხადი იყო ამ მოძრაობის დაფუძნება, თქვენ რამდენად მნიშვნელოვნად მიიჩნევთ ამ გაერთიანებას, მათ შორის აი მონაწილეთა მრავალფეროვნების თვალსაზრისით? დიახ, მოგესალმებით. ვესალმები ეთერიდან ნიკას, საქართველოს მესამე პრეზიდენტს და ყველა პოლიტპატიმარს. Minda gitrat rom Israel gushin dafuzunda kidev ertkhel achvenebs ert rames ros sakartveloshe da kartul sazogadoebashe sakmaod mravlatarian adamianebi da arsebobeni jgupebi romlebits arapireben ese khertchamoshvebulebma uquron rogor gatsitlda sakartvelo kidev ertkhel erti saukunis shemdeg da rasats chven uqurebt ari zustat es საქართველოში ხდება ჩვეულებრივი ბოლშევიკური გაწითლება და ამას უკვე ბუნებრივია არც მალავენ. ამიტომ გუშინდელი შეკრება, რომელიც იყო და სადაც ძალიან ბევრი ადამიანი იყო, რომელიც ჩვენ მანამდე არ გვინახავს, ხო, საჯარო ასპარეზზე, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი შეიძლება ფიქრობს, რომ მე ჩემი საქმე მაქვს და იმედი აქვს, რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკური პროცესი არ წავა იმდენად კატასტროფული მიმართულებით, როგორც დღეს მიდის. მაგრამ უკვე ბევრი ადამიანი აცნობიერებს, რომ მათი უშუალო მონაწილეობის გარეშე ეს არ მოხდება და ამიტომ ამ თვალსაზრისით არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რა შეეხება საქართველოს ევროპულ გზასთან სააკაშვილის და გვარამიას ბედის უშუალო გადაჯაჭვას, ხო? ეს ერთი რამ ცხადზე უცხადესია, რომ ყველაზე მეტად რაც ეღობება საქართველოს დასავლურ გზას, ეს არის პოლიტიკური დევნა, როგორც თამაშის წესი, რომელიც ივანიშვილმა 2012 წელს ხელისუფლებაში მოსვლისთანავე დაიწყო, ხო? დაუყოვნებლივ აღიძრა საქმეები, დააპატიმრეს მაღალჩინოსნები და ჩვენ ხედავთ, რომ ეს გრძელდება დღემდე. სააკაშვილის მიმართ საქმე აღიძრა მას შემდეგ, რაც ის ჩავიდა უკრაინაში შეერთებული შტატებიდან, ანუ რაც უფრო მოუახლოვდა საქართველოს საზღვრებს, ეს ივანიშვილმა აღიქვა როგორც პირადი საფრთხე და მას გაცხადებული ჰქონდა ფრანგულ გაზეთ ფიგაროსთან ინტერვიუში პირდაპირ, რომ თუ სააკაშვილი პოლიტიკას არ გაეკარება, მას არავინ არ შეეხება. ანუ პირდაპირ იყო დაანონსებული პოლიტიკური დევნა და ეს იცის მთელმა მსოფლიომ, ამიტომ არ არის გასაკვირი ის რეზოლუციაც, რაც ახლა ბრიუსელში მიიღეს. და სხვათაშორის ნიკასაც ოლიგარქია ეკუთვნოდა, რომ წადი ქვეყნიდან. ნიკას შემთხვევა, ნახეთ როგორი არის, რომ ივანიშვილმა გადაწყვიტა თავისუფალი ხმის ჩახშობა ჯერ კიდევ რუსთავიორზე შეტევით, რომელსაც წლების განმავლობაში რუსთავიორი და ის გუნდი, რომელიც ახლა მთავარზეა, უძალიანდებოდა ივანიშვილის ამ შეტევას და საკმაოდ წარმატებულად. საბოლოო ჯამში ივანიშვილმა მოახერხა რუსთავიორის წაღება, მაგრამ ასევე ნიკას ძალისხმევით, ძალიან მოკლე ხანში, რეკორდულად მოკლე ხანში და საოცარი სისწრაფით შეიქმნა მთავარი, ხო? და ბუნებრივია რომ ივანიშვილმა შეტევა გააგრძელა მთავარზე და ბუნებრივია ნიკა დარჩა მის მთავარ სამიზნედ. თქვენი წეხანდელი კითხვა იყო ლევანთან, რატო აკეთებს ამას ივანიშვილი, ხო, როგორ ირჩევს სამიზნებს და ასე შემდეგ. პოლიტიკა ბუნებრივია, ახლა ანაბანას ვიტყვი, მაგრამ პოლიტიკა ბუნებრივია არის ჭიდილი, ხო? და ჩვენთან როგორც ახლა პოლიტიკური პროცესი მიდის, ევროპაში ასე იყო, ოღონდ ასე იყო შუა საუკუნეებში და მე ევროპაში მიხვდნენ, რომ
am urtiert ganat gurebis regimidan, tu ar gamovidodnen, ise ubrald, sazugadobebis ganvitare bar mohtevota. Cartulele biromidian, Europa și Tahedaven, schorobis magal dones, schorobis magal done, moitana, imanu, ert dresat, Europa și schodas cu adzale bișetan, dnen, monarchiste, antimonarchiste, vidas, și îndecșetan, dnero, urtiert, etmetic, er gavanat guro, tarmet, movzebno, tanar se bobis, pormevi. Magram gagaxsenebt rom Ivanishvilma da misma mohrebma ჯერ კიდევ 2013 წლის კოაბიტაცია, როდესაც პრეზიდენტი სააკაშვილი ახლო მთავრობას ივანიშვილი აკონტროლებს, ყველაზე საშინელ პერიოდად შერაცხეს, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე მიუღებელი, იმიტომ რომ ის და დღემდე ისინი ამ ფსიქოლოგიით ცხოვრობენ, რომ თანაარსებობა ჩვენთან, თქვენთან, ჩემთან, ჩვენს მაყურებელთან ოცნების მხრიდან თანაარსებობა შეუძლებელია, რომ ჩვენ აი, ლევანი ზუსტად იხსენებდა, რომ ივანიშვილმა პირდაპირ თქვა, რომ წადით ამ ქვეყნიდან, ხო? აი, ეს არის მათი მოქმედების მოდუსი. ახლა და ეს მოქმედების მოდუსი არის რატო? მათ უნდა ივანიშვილს უნდა, რომ საქართველო იყოს მისი პირადი საკუთრება, რომ ძალიან ბევრი მდიდარი ადამიანია მსოფლიოში, მასზე 10-ჯერ და მეტჯერ მდიდრებით, მაგრამ თავისი სახელმწიფო არავის არ აქვს. Ასე ოლიგარქს, ერთ ოლიგარქს თავის სახელმწიფო ჰქონდეს, ასე არ არის, ხო? პუტინის შემთხვევაშიც კი ეს გაზიარებულია სხვა ოლიგარქებთან და რაღაცა სისტემა მართავს, ხო? იქ სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებთან ერთად. ამ ადამიანს უნდა რომ ჰქონდეს თავისი სახელმწიფო და მას არ წარმოუდგენია ამ სახელმწიფოში ხელისუფლების სვლილება. Pentru că ხელისუფლება რო შეიცვალოს, ეს იმას ნიშნავს, რომ მას თავის სახელმწიფო არ ექნება, ხო? ხო, ბატონო ზურაბ, რა მე იგივე კითხვა დავსვი ბატონ ლევან ბერძენიშვილს. აი, მაშინ რატო ევროპა? რატომ ამბობენ, რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის ევროინტეგრაცია, როდესაც მათ კი ჩვენ ვხედავთ, რომ აი საკუთარი სახელმწიფო უნდათ, საკუთარი კანონები ევროპარლამენტარებს ეუბნებიან, რომ თუ ასეთი სტატუსი უნდა მოგვცეთ. ბიძინა ივანიშვილის დასანქცირების და მიხეილ სააკაშვილის ან ნიკა გვარამიას გათავისუფლების ხარჯზე არ გვინდა ასეთი ევროპა თქვენთვის დაიტოვეთ და აი ეს ყველაზე კორექტულად რომ ვთქვათ, რაც გუშინ რა შეფასებებს მოისმინეთ მართველი გუნდისგან. მაშინ საერთოდ რატომ შევიტანეთ განაცხადი? საერთოდ რატომ დაიწყეს ეს პროცესი? ვისია გათვლილი ეს ნაბიჯი? ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის. პირველი, რატომაც ეზიზღებათ უკრაინა და ზელენსკი არის ის, რომ უკრაინელი ხალხისა და ზელენსკის მთავრობის წინააღმდეგობამ, პუტინის სიმართ და გმირობამ შეცვალა რეალობა ევროპაში. Როდესაც 24 შაშანდელ 24 თებერვლამდე მაინც არსებობდა შუაში ერთგვარად წოდებული ნაცრისფერი ზონა, როდესაც ერთის მხრივ მიდიოდი ბრიუსელისკენ, მაგრამ თან ბრიუსელიც გეუბნებოდა, რომ მოდი ახლა ეს ისე გავაკეთოთ, რომ იქნებ რუსებიც არ გაღიზიანდნენ. ამიტომ ის გზავნილი და ყველაზე სტრატეგიული და მთავარი გზავნილი, რაც ივანიშვილს ჰქონდა, რომ საქართველო არ უნდა იყოს განხეთქილების ვაშლი დასავლეთსა და რუსეთს შორის, ერას სინამდვილეში ნიშნავდა, რომ განხეთქილების ვაშლი იყო რუსეთი რო ღიზიანდებოდა, იმიტომ რომ შენ თუ ვითარდები, რუსეთი ღიზიანდება, ხო? თუ არ ვითარდები, ლავროვი და კარასინი შეგაქებს, რაც დღეს ხდება, ხო? და გვაქებენ კიდევაც, ანუ ყველაზე სტრატეგიული მიზანი, რაც გამოაცხადა ივანიშვილმა, ის შეასრულა კიდევაც, ხო? მაგრამ უნდა მივიდეთ იმ წერტილთან, თქვენ ვინ არის ადრესატი, ახლა რომ ვითომ ევროპაც უნდათ. და ამ ნაწილში, ნახეთ, 24 თებერვალმა ეს ნაცისფერი ზონა გააქრო და შავთეთრი გახდა მსოფლიო ჩვენ რეგიონში განსაკუთრებით, ხო? ან სინათლის მხარესხარ, ან სიბრელის მხარესხარ. ასეთ პირობებში მოისპო ის სივრცე, სადაც ივანიშვილი მანამდე ლავირებდა, რომ ამბობდა, რომ კი ევროპისკენ მივდივარ, მაგრამ აი ხედავთ, მე ამას ისე გავაკეთებ, რომ პუტინი არ გაღიზიანდება. საბოლოო ჯამში ეს ძალიან დავიწროდა ეს დერეფანი და პრაქტიკულად მივედით ჩიხში, ხო? ჩიხში რატო არის ეს ჩიხური სიტუაცია? იმიტომ რომ ან ხარ თავისუფალ სამყაროს ნაწილი, ან ხარ რუსეთის ნაწილი. ნაცრისფერი ზონა ვერ იქნება და ბუნებრივია, ეხლა ბუნებრივია სვლიან კიდევაც რიტორიკას, ღიად ანტიევროპულ რიტორიკაზე გადავიდნენ. ოღონდ რატო შეიტანეს განაცხადი, ხო? ივანიშვილის ლოგიკა თავიდანვე განსაზღვრული იყო. ანუ აი სუ არის კითხვა, რომ აი რუსეთიდან იღებს დირექტივას თუ
თვითონ არის ასეთი და რუსეთი სარგებლობს თუ როგორ არის, ხო? სინამდვილეში ლოგიკა თავიდანვე განსაზღვრულია, როგორც კი გადაწყვეთ, რომ ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით შუა საუკუნეების ლოგიკას გაყვე. Da, ყველა, ვინ შენ მხარეს არ არის, ყველა გაანადგურო. Შუა საუკუნეების და საბოლოოში მე-20 საუკუნეში ბოლშევიკურ ან ჰიტლერული გერმანიის ლოგიკას გაყვერო. ვინც შენ არ გემორჩილება, ყველა უნდა მოსპო და გაანადგურო, ხო? საბოლოო ჯამში ასე ნენელა მივიდნენ და რა თქმა უნდა აქ მოქმედებდა ბაყაყის მოხარშვის პრინციპი, ხო? Რომ ბაყაყს ცხელწყალში თუ ჩავაგდებ, უცბად ამოხტება და თუ ცივწყალში ჩავსვავთ და დავდგავთ ისე, რომ წყალი ნენელა გათბება და ადუღდება, ბაყაყი ჩაიხარშება. ჩვენ საზოგადოებას ასე მოუვიდა. პატარ-პატარა ნაბიჯებით ივანიშვილმა საზოგადოება 2012 წლიდან მიაჩვია, ოღონდ ჩვენი საზოგადოება ყოველთვის ასე იყო ხოლმე, საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ ეხლა ეს ამას ოპოზიცია და ნაცები ამბობენ, თორემ თადეგრე კი არ არის საქმე. Ცადეგრე ცუდად კი არ არის საქმე. ესენი ამეტებენ ძველი რუსთავიორი და ეხა მთავარზე რაღაცა თქვეს, ეხლა მაგას ნუ მიაქცეთ. Anu პოზიტიურს არაშუქებენ პროპაგანდა. ხო, ეს ამ ლოგიკით ნენელა მივედით აქამდე. ეხლაც განაცხადი მარტში, რომ შეიტანეს, იმიტომ რომ ჯერ ჩამოყალიბებული სტრატეგია არ ქონდათ, დაინახეს დიდი მიტინგი და თქვეს, რომ მოდი ახლა შევიტანოთ. ჯერ არ იცოდნენ რა რეალობას მიიღებ და ეს ყველაფერი და შევიტანოთ, მაინც ვერ მივიღებ სტატუსს ამ ლოგიკით. ხო, შეიტანეს, იმიტომ რომ დაინახეს დიდი მიტინგი, მაგრამ მერე უცბად ეს ემოცია გაუვლით ხოლმე. აი 2019 წლის 20 ივნისს რო პროპორციულ შეპირდნენ საზოგადოებას და მერე რო უკან წაიღეს, ხო, გაუარათ ემოციამ, ემოციურ გულზე იფიქრეს, რომ აი მე ხა რაღაცა ვქნათ, თორე საზოგადოება ძალიან არ გაგვიბრაზდეს და მერე უკან წაიღეს, იმიტომ რომ ამ ასე ვთქვათ, შეკპირდებიან და მერე უკან წაიღებენ, ამ პროცესში ასწრებენ თავიანთი ნარატივის გაჩენას ზუსტად იმ საზოგადოებაში, რომელიც ამბობს, რომ ნუ კარგი, ახლა არ მოგწოს ოცნება, მაგრამ ახლა ოპოზიციაც ხო რა, ანუ ეს ლოგიკა არის, ხო? როდესაც ყოველთვის მსხვერპლზე გადააქვთ ბრალი. აი როგორ გადააქვთ ახლა ნიკაზე და პრეზიდენტ სააკაშვილზე ბრალი, ხო? რომ ნუ ახლა ამ ადამიანების ბეწყვარ დაუკავშირებთ ქვეყნის ბეწ გეგონება, ან გვარამიას და ან სააკაშვილს უნდა იმ მდგომარეობაში ყოფნა, რაშიც არის. და იმის მაგივრად, რომ ჯალათზე გაბრაზდნენ, იწყებენ მსხვერპლზე გაბრაზებას. და ეხლაც თუ კი რაიმე ევროპულ გზავნილს ინარჩუნებს ოცნება, ინარჩუნებს უბრალოდ აი ამ საზოგადოების ამ ნაწილის დასაბნევად, თორე ქართული ოცნების ამომრჩეველი ის 25% აბსოლუტურად მიზანმიმართულია, იმას არც დაბნეულია და არაფერი. იმას ეს მდგომარეობა უნდა. ამიტომ ვეა ყველაზე მთავარი რაც მინდა ვთქვა. Თუ ვინმეს გონია, რომ ეხლა რაღაცა ღირებულებებზე ლაპარაკით, ქვეყნის პატრიოტიზმზე ლაპარაკით, რაღაცა შეგონებით, შუბლის ძარღვის გაღვიძებით და იმით ვიღაცას რამეს შეასმენენ ოცნების მხარეს, ეს არის სრული გულუბრყვილობა. ისინი ბოლშევიკური ცივსისხლიანობით აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ. ანუ ოცნების თვითმიზანი იყო და არის რუსეთი. მათი თვითმიზანი არის ძალაუფლებაში ყოფნა და მათ იციან, რომ დემოკრატიული წესებით თამაში, რასაც ევროპა გთხოვს, ნიშნავს მათთვის რაღაცა მომენტში ძალაუფლების დათმობას, რომელიღაცა არჩევნებში. მათთვის ეს წარმოუდგენელია და როდესაც კალაძე ამბობს, რომ თუ სააკაშვილის გათავისუფლებას გთხოვს ევროპა, ეგეთი ევროპა არ გვინდა, ეს უფრო ფართოდ ითარგმნება ასე, რომ თუ ერთ დღეს დემოკრატიული თამაშის წესები, ის რაც 12 პუნქტში წერია, მიგვიყვანს იქამდე, რომ ჩვენ ძალაუფლება უნდა დავთმოთ, ჩვენ ეგეთი ევროპა არ გვინდა. და როგორც კი ამბობ, რომ ძალაუფლება არ უნდა დავთმო, მაშინ იმწუთას იქრთება რუსული მექანიზმი. ოპოზიციის განადგურების, რომელიც 12 წლიდან დაიწყო, მედიაზე შეტევის, რომელიც 2013-14 წლიდან დაიწყო, არასამთავრობო ორგანიზაციებზე შეტევა, რომელიც ბოლო წლებია დაიწყო და ახლა კანონის მიღება უნდათ. ანუ ასეთ განწყობას ავტომატურად მიყავ ხარ რუსული სახელმწიფოს ლოგიკასთან. პუტინის რუსეთი ეს
დღევანდელი მოცემულობა, თორე ავტორიტარული ქვეყნები, სოფლიო ისტორიის მანძილზე ყოფილა, ყველას ლოგიკა, რომ შესაძლებლობა ყველას ლოგიკა ამ შემთხვევაში. ყველას ლოგიკა ერთნაირია, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში და ამიტომ ჩვენ რაიმე იმას, რომ ეხლა რაც ბევრს ვილაპარაკებთ ეთერებში, ვინმეს დავარწმუნებთ და საჯაროდ მინდა ვთქვა და დამიდასტურებ, რომ დიამ ბევრი შემთხვევა თავის ეთერში მოსვა და și la tăușu că ai probleme, pentru că la paraki s-a zis vreo credă, de a hopi da pe geunele. Gardat e mod bărbățean mențașos. Ho, gardat e chas, bodis gătii am însus. Magram, gardat e chas, șeitans, șemdegira. Iis chiar aru, iisi ni dau artunut. Aramet, adamiane bi, romle bisat zgoniat ro, zalk euli sa kit chebis ca proteste bi. Tanu, ai chuari an adamiane bi, romle bisat galeria stan, dacă ușire bi proteste iada, bodi petiția șeua gro, tan galeria stan mi uite, magram, echla. Tu vin me protest muat obsro, guaramia gama uite, da saka șuli, oh, es, sa, politicuri sa kit cheda mei carbiva. Ai sinam duileși, ai aset ganhet kile bazet, kas. Ivanișuile. Sinam duileși. Gaz gulubr khoilo bazero. Vai da ikneba moktsen shemodgomaze statusi. Kho tsalsakhad vitsit. Kho organizureb kho qolam dgeneli metqoleps imaze rom uaria da sva gantsda da sva molodini samtsukharo da khla ar unda kkhondes. Ai tken aghnishnet rom am ganhetkilebaze dgas zustad kartuli otsneba. Mashin ra roli unda kkhondes khalks. Medias, ჩვენ პოლიტიკოსებს, ai raunda mohtes imistvis, rom zalyam zlavri propaganda aks kartulotsnebash chartuli da ragats tsori da vupirespirot, rats rogorgats oligarks da mis kunts ukan da akhevinebs, imtom rom mat tu miuqevit, ჩვენ khom vitsit rom es evropuli gzis dasasrulia. Ertitsamt, rats chekheba ase vtkvat informatsiis tvalsazrisit, ჩვენ ekhla vimqopebit Edgar Patur situatsiash. Დამოუკიდებელ მედიებს მთავარის ჩათვლით ყავს თავისი მაყურებელი, რომელმაც ძალიან კარგად იცის რა არის სიმართლე და ქართულ ოცნებას ყავს თავისი მხარდამჭერები, რომლებიც უყურებენ თავიანთ პროპაგანდისტულ არხებს და ის იმათ რაც არ უნდა უთხრათ, მათ აქვს თავიანთი ჩაკეტილი ლოგიკა, რომელშიც შეღწევა არის გამორიცხული. Ამ თვალსაზრისით ეხლა არის ასე ვთქვათ ჩადრაკში როგორც იტყვიან პატური სიტუაცია. Ამიტომ რამ შეიძლება გარღოს? გარღვა შეიძლება მოიტანოს არა რაღაცა ახალმა ინფორმაციამ, რაიმე სკანდალმა, ან თუნდაც ჩვენმა საუბარმა. გარღვას მოიტანს შემდეგი. სანამ ოცნების ამომრჩეველი არ შეწუხდება თვითონ იმ სიტუაციით, რაც ქვეყანაშია, მანამდე ძნელი იქნება გარღვის გაკეთება და ეს მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიციის მხარეს იქნება კაფიო გზავნილი, კაფიო მოქმედების გეგმა და მოქმედება ქუჩაში ისეთი, რომელიც ბალანს დაურღვევს ივანიშვილს. Იმიტომ რომ დღეს უყურეთ საინფორმაციო ბალანსია და მის მხარეს ოღონდ არის პოლიცია და ჯარი, სპეცნაზი. Და აი ამ სპეცნაზზე დგას ყველაფერი. Საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ეხლა გვაქვს ოქტომბრამდე, როცა კანდიდატის სტატუსს ველოდებით, გვაქვს ძალიან ვიწრო შესაძლებლობის ფანჯარა, რომ დასავლეთი ძალიან კაფიოდ დაელაპარაკოს ივანიშვილს და მკაფიოდ უთხრას, რომ ის ასე ვთქვათ, კანდიდატის სტატუსის არ მიღება და სააკაშვილის ციხეში სიკვდილი და ნიკა გვარამიას პატიმრობა, ეს უდრის მომავალში სანქციებს. სანქციებს მე არ ველოდები ეხლა, იმიტომ რომ ეს მოსპობს ამ ფანჯარას ეხლა, ამიტომ ეს ფანჯარა ძალიან ვიწროა, მაგრამ ჯერჯერობით არსებობს. ეს მოლაპარაკებები მე იმედი მაქვს, რომ პოლიტიკურ დონეზე ევროპასა და ამერიკას შორის, ერთის მხრივ და ივანიშვილს შორის შედგება. Თუ ის არ შედგა, ან შედგა, მაგრამ წარუმატებლად დასრულდა, ეს იქნება უმძიმესი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს იქნება უმძიმესი თვითონ განსაკუთრებით სააკაშვილის ჯანმრთელობის გათვალისწინებით, მაგრამ ამავდროულად ეს აუცილებლად გამოიწვევს ივანიშვილის სანქციებს. Თუმცა მათ იმედი აქვთ, რომ რუსეთი გადაარჩენ, თუმცა რუსეთი ეხლა შველით მათ, რუსეთიდან შემოსული ფინანსური ნაკადები შველით მათ და იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, ფული შემოდის, ჩვენ რომ ნახეთ NDI-ის ბოლო კვლევებში თავობის რეიტინგის ოდნავის ზრდა, ეს პირდაპირი დაკავშირებულია იმასთან, რომ თბილისმა და ურბანულმა ცენტრებმა, ბათუმმა რაღაცა ფული აქედან მიიღეს.
turismit da rusebi șemodinevit, ho, e, schadze uchade se, tore, arabi si misi iluzia, ho, harbașul i cargat mușa, ho, arab, ho, și sa bami sad, chuen șemod goma zero, ce candidati status gairkova, gwekneba qelaze kritikuli momenti, tunze kritikuli momenti, qelaze metat ekha dakavshirebulia saakashvili chamtelobastan, romesats ara aqs dro pirdapir ambob oktombrande, amito didi mnishnoloba ekneba gazapkhulze, gazapkhulze ra moxteba da ყველაზე მთავარი უნდა ვიცოდეთ, რომ ძალიან მე მესმის საზოგადოების, რომ ძალიან არ უნდა დისკომფორტი, მაგრამ ბოლშევიკების მოძრობა აქედან და ამ ბოლშევიკური გაწითლების თავიდან აცილება, ის რომ თითოეულს დისკომფორტი არ შეგვექნა, ამის გარეშე არ გამოვა. Დისკომფორტი უკვე აქ ნიკას, დისკომფორტი კი არა, სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზეა სააკაშვილი, მაგრამ თუ საზოგადოების აი ეს ნაწილი, ჩვენ ოცნების ამორჩევას ვერ გავარკვევთ, ეს ნაწილი არ დადგა ერთ მხარეს როგორც ერთი ჯარი, ისე შეუძლებელი იქნება ამის ამ გარდატეხის შეტანა. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ. ზურაბ ჭიაბერაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ნამდვილად მნიშვნელოვანი პროცესი იწყება. იქნება მნიშვნელოვანი ის აქციაც მათ შორის, რომელიც 24 თებერვალს გამართება სიმბოლურად იმ დღეს, როდესაც ერთი წლის წინ რუსეთი შეიჭრა უკრაინაში და დაიწყო საომარი მოქმედებები. დღის სტუმარი არის ამით დასრულებული. ჩვენ ერთმანეთს რასაკვირველია შევხვდებით 6 საათიანი მთავარი შემდგომ დროებით.